Правда? Давай, чара! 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 Ей, я мясо тхари, что я разговариваю с ней, Каргира. Ай, мне. Ингуни, шему маку тебе, Райс. Ай, шему маку тебе. Куяну ли слайк, не вас хаташовис. О, не цеглеватку. Чё я не разговариваю? Ай, ткуин сбец. Ткуин ве. Сулеби, набиджеби. Леда цветас. Ану, магали андреву, либо? Ки? Магар. Нагу я мингу дархар, ткэса цодавэро ткэна. Трайлер зарокнет. Ткэн да вэло дэби. Агас гэгмас. Агас икнеб чхуяну ли гад моби крэбу ли. Гэло дэбит. Агар ас мэ ткэ ткэн. Ну ис кай азли, чуэни бичэ бручагу на своя бина. Ки? Вици, ро, карги азри, хо, вици. Мага мамиш ти стхен рага агетет. Раине хази гаче рит. Рамо им окмедет кое. Вело дебит, тхедре загует куен. Рамте ми тхеда, бич уве. Тхен гар вело деби смети, вело деби, вело деби смети. Вера пери верга вике. Равна, чо ведь шхоб зевар там у гиде буде. Ара худе бит, ром рага цуле шецва лот. А? Рахтеби ту ера. Хтевит, маграм рага эйгар уйцит. Момс винет бичебо. Гура ми хойцит. Ицит. Хо? Ай ткуэнс дахоцлас родамаванес. Ицит ро ме верчеве цина арбегеби. Да идзулегули викнеби, ро шубулеби каги хори тот. Пик роб тамазе. Ага, каса гебиня. Рагас мы на фанатро цоцхой бега давчи. Ху, бичи, ху. Унда кнат, абара унда кнат. Абар ристу издаги кираве, тко идиотебо. Рачим чирдебо дит, аба. Камаги шеве не се мирае с луна речник. Ну, чего Марина все побицили? Побарец бизнеси, чего да акцело. Вообще би изрдебиян мамовали сирдебат. А все у меня и почапо, и цлиеро. Я сейчас говорю так, погодь сработас. А все, чего Марина, не на цело сирдебатали, вообще би патаребиян хвыц, мамовали лунда, симхаре лунда. Jedni redom, kao ih je do cini. Tam je to šest garda, a sa kroz veravim šest zeps. Ne šest garda, to je ono svoj smer. Cuta drumi da pokoz. Četiri redom je še, a smo htaj ih tam. Drugo gvinda, gvinda, druma grama, sada je li hrši tvara ili še zvrlo biznes, ako tam des. Tako je što je nam ima tarbi. A če nam smeni, to je des. Prvo čas, ti kulčevat kroz. И направо, сейчас профессионально вярят компания «Шита».
სათავისოთ იცოცხლე საყვარელო. სათავისოთ კი, მაგრამ შენზეა გადამწყვეტი სიტყვა. ამიტომ მოიგრიფე ძალღონე, ძალიან თხო. მე ცხედი დაგიდგებინეთ კი, მე რამდენად ჯერ გეუბნები. ასე რომ არაფრის შეგეშინდეს. ანუ შენ ფიქრობ, შეიძლება რამე საფრთხე ბიზნეს შექმნის? ვერ ვფიქრობ, რეალობას მოახსენებ. ამიტომ ხიზლო და ყოჩაღათ უნდა იყო. შენს გარდა ამას ვერავინ დააკეთებს. და შენ ფიქრობ, ამას თვითონ სტაფის წევრები შეეცდებია? რა არ გამაცილო რა, ეჭვგებარე რა. დანდობა არ არის, ხომ ხედავ, დანდობა. ამიტომ უნდა იყო ძლიერები, შენს გვერდითვარ, უნდა იყო ჩაღო, უნდა შენი სიტყვა უნდა თქვა. გადამწყვეტი სიტყვა ბავშვების მომავლისათვის. შენ ახლა რას ვეუბნები, რომ ამ ხალხთან ერთად მუშაობ და ამდენი წლის მანძილზე ჩემი ხარ? შენ მომდის. რა გაიკვირო? ეს როგორ დაუშვა ნიკოლოზ? როგორ შემოიკრიბა ამდენი არა ადამიანი ერთი? ბავშვით მსჯელო, პატარა ბავშვით. სვადროა, მარინა, სვადრო, ძვირფასო. ო? გარხინა ფართო თვალე. რეალობას გაუსწორე. და მარტო შეიძლება ვაკავდეს ისრაელის. როგორ და რა ხავთან, არა კაცებთან, არა ადამიანებთან გვიწევს ურთიერთობა? უნდა შეიძლება. ამიტომ სიყოჩები გმართებს მე თქვენ. მას გეუბნები ბეცერებს. აი, ეს რა ხდება ჩემსთან? რა შეიძლება? ესე იგი, ეგ დეტექტივები იყვნენ იფშიძის კლანიდან, ხო? და როგორც ვარაუდობდით, მანქანას დააჯდნენ. ალიცოდნენ, მიმართავდნენ. კიდევ კარგი დროზე გადავაგდე. ნუ რამდენად დროზე? ეგ კიდევ საკითხავია, მაგრამ კიდევ კარგი რომ გადავაგდეთ. ესე იგი, ახლა მხოლოდ ჩემი ბიჭების სახლებს უთვალთვალებენ და მისი ოჯახის წევრებს უსმენენ, ხო? კი ბატონო. კი ბატონო. ეს სხვა არაფერი არ აქვს, ხო? ხელ ჩასაჭედი სხვა არაფერი. არაფერი. და ისხდნენ და ელოდნენ ახლა. უსმინონ რამდენი წუთი. ხო. რას მოიმოქმედებენ ჯერ არ ვიცი, მაგრამ ჩვენს კვალზე ვერანაირად ვერ გამოვლენ. თავარიება. ხოლო რაც შეიძლება კოტეს. მაგას ყველანაირად მივხედავ. ჩემი ლეკვია, ჩემი პატარა. დროზე რა, დროზე რა. დავიღალე უკვე, აი გამისკდა თავი უკვე. თქვენი ბიჭები როგორ არიან? ფანტასტიკურად. წარმომიდგენი. 24 საათი кайფში, კარტობაში და ლუდისმაში. არა, უშავს. ცოტა ხანს ვაცადოთ. შეირკო. ცოდოები არიან, რაც ეგენი დარბოდნენ და ეხლა ესე ჯობია. მაგათი ყופნა. შეირკო, შეირკო. შეიძლება გასაგებად მოგვიწიოს. მაგრამ ისე ხო არ გაუშვა. არტა. კარგი, კარგი. მოკლედ გელოდები. წადი ახლა. თუ რაღაცა დამიკავშირდე. კარგი თქო ბატონო მაკა. მე წავალე ხა. კარგი. დღეს კოტესთან შეხვედრის დღე მაქვს. აბა შენიც. ყველაფერი იქნება. იდეალურად. შენი იმედი მარჩია უსაყვარლო. კარგად ბრძანდებით. კარგად, კარგად.
თვალთვალმა შედეგი გამოიღო. სირაძეს შვილი და მამამისის ყოფილი პარტნიორი საჯო ვითარებაში შეხვდნენ. ხო, შეხვდნენ, ხო? რაით. გვაქ მოსმენილი მაგათი საუბარი. იმ არა ჯერ არ გამიშფრია. ძალიან საინტერესო იქნება. აი მან შეიძლება რაღაცა იყოს ის, რაც დაგჭირდება. ძიმეც ასე ფიქრობ, სერიოზული ინფორმაცია იქნება. შე რას ფიქრობ, კოტე? საოცრად საინტერესო ზარი განხორციელდა და მეუღლესთან ტროპიკებით. ეხლა შენ ფიქრობ, რომ ეს სირაძე იყო? ფიქრობ არა, დარწმუნებული. ძალიან კარგი. დღითი დღე უფრო და უფრო საინტერესო ფაზაში შედის ჩვენი გამოძიება. და რას ვაპირებთ? გაგრძელებას, კოტე. მოსმენის და თვალთვალის. ასე გეთ. აბა თქვენიც ბიჭებო, როგორც ყოველთვის თქვენი იმედია. კოტე. ხუმრობის გარეშე ხალხა. ესეც ასე. წების საქმემ გაამართლა. პროექტი დამტკიცებულია. არ მომიდგენია როგორ ხარია მაგნაბოზარს. ალბათ შამპანურზე ხსნის არა. არა, წარმოგიდგენია ერთი სიტყვა არ დასწინე აჭიოდა. არაფერი არ თქვენს თო და თან მეუნება ჩემი ღვიძლი ძმა ხარო. საკმაოდ კარგად თამაშობს. ბატონო მერაბ. საკმაოდ კარგად. თამაშობს კი არა. უიდან არ გადამიყვანოს თორა ჩემი ხელით დავბრიდა. ჩემი ხელით დავახრჩო თუ მაგ საქმეში წილში არ გამიყვანა. აი კიდე რამოდენიმე დღე დაველოდები. აი ნახე შენ თუ მაგან წილში არ გამიყვანა. ჩემი ხელით დავახრჩო. არა მგონია თქვენ წილში რომ გაგიყვანო. გამორიცხულია ეგ. მე ვიცი, ჩემი მოტოხმა უნდა. ადრეც უნდოდა საქმიდან ჩემი ჩატეხო, მაგრამ არ გამოუვიდა და პირობას გაძლევ. აგერ ნახო, არც ახლა არაფერი არ გამოუ. მე პოლნიცელში ჩავჯდები ამ მიწების საქმეში, აგერ ნახო. და მაშინ რა მოხდა? რატომ არ გამოუვიდა ის საქმე? იმიტომ რომ შენაერი კეთილი ადამიანები მყავდა და დროულად ჩამაყენე საქმის კურსში, როგორც ახლა შენ. და აი ნახე ახლა მათს როგორ ჩაუსვა. ზუსტად ერთ კვირაში. აი ნახო. ცოტა ჭკუით იყოს თუ არა, თელს მიწების საქმეს მე გადმოვიბარებ. უხჩი. გაუ. გაუმარჩეს. დაბა, როგორ ახარ ოქრო? რა არის ახალი? გამახარე? კონკრეტულად რა გაინტერესებს? იცი? შენი რა თიცი? რაზე შემუშაობ? რა მაინტერესებს? აბა, სხვა რა გავნა მაინტერესებდეს? მე ბატონო ნიკოლოზ ძალიან ბევრ ამეზე მუშაობ, რომელი ერთ ჩამოგითხოვ. კარგი და ეს კერასაუბარი. ჰა? მითხარი, პირდაპირ მითხარი, რა ხდება, რა ვითარება? ბატონო ნიკოლოზ. დიახ. გარდა იმისა, რომ საქმე გართულდა. სანდრო აგეთესად. ო. დაგეკარგათ, გაგეკცათ. ამაზე საჭირო ინფორმაციას და საინტერესოს ჯერჯერობით ვერ მოგაწოდებ. მე ჩემო კოკა. რაც ხანარულს გიცნობდი, ჰა? რა შეესაკმე? მაშინ სხვა დრო იყო. სხვა სიტუაცია, სხვა ვითარება, სხვა საქმე. გარემოებები, რომლებიც არაფერს არ უცნეს, ჰა? რა რა? ცდებით, ბატონო ნიკოლოზ. გარემოებები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ძირფესვიან აცვლის ყველაფერს. რა შეცვალა? მითხარი რა მიხსენი, რა შეცვალა ჩემო კოკა? ჰა? ჩვენ ისევ? ო. დრო. ვითანამშრომლებდით ერთად. გაიგეთ. და ეხლა ბაც ეხლა არ ხარ მზად თანამშრომლობისთვის? სამწუხაროდ ვერ. მე წავდი.
კოკა, მე კიდევ დაგიკავშირდები. კარგად იყავით. კეთილად. ნახვამდის. მისვინე ძალიან კარგად. მე ის როგორ ცოლად მოგყავს. აი თქვენი უაზრო შეხედულებები ამაზე არ მაინტერესებს და გაიგე რომ შენი მასობათ ვერ მიხვა. რატომ? ახლა თქვენი წვის არ არის? თუ ახლა თქვენ არ მოგეწონათ. პირდაპირ გეტმენიკა. ის შენი და რა? ხო. შენი ნაკლევარი და მომრა სისულელებს ლაპარაკი. სისულელეს კი არ მომდობ. ადრე მე და მარინას გვევარდა ერთად. მამა რა სისულელეებს ლაპარაკობ? ხო, ასე იყო, ჩემი თუ არ ჯერ არ შეგია მარინას კითხოთ და ელაპარაკო. დაქამდე, რატომ დუმდი? ჯერ არ მეგონა რომ დრო იყო ამაზე ლაპარაკის. ეხლა კი როცა უკვე ასეთი ფაქტი წინაშე დამაყენე. მეზიზღები. მთელი არსებით მეზიზღები. რომ იცოდე როგორ ვერ გიტა. ნიკა. თქვა. შვილო. არ გაბედო. ხელი აღარ შემახო. ნიკა, გემოდა, მოუსმინე მამაშიც. შეიძლება იცოდი ამ ბოლოს შესახებ. დედა იცოდი ამ ბოლოს შესახებ და თუნდი. ხო, ვიცოდი ნიკა. უბრალოდ მინდოდა რომ მასწავლებელი მამაშიც ეთქვა შენთვის. ნიკა, თქო რა, ნიკა. ა არ გაბედო. მეორე ჯერ ხელი აღარ მოკი. ნიკა. Ника! Пасаде, Ника! Ника! მადლობა რომ მოხვედი ნინა. რას ამბობთ მარინა? მე ყოველთვის მზად ვარ გემსახუროთ. არ შემცდა რა ჩემი მეუღლე, როდესაც შენ დაგიკავშირდა საქმესთან დაკავშირებით. შენთვის დიდი პატივი იყო ბატონო მართან მუშაობა. უმარიც ზუსტად მაგას იძახდა შენ რომ გაგიცნო. ჩვენ ერთად იმდენი საქმე გვიკეთებია. ვიცი ვიცი, ყველაფერი ვიცი ნინა. რაში დაგეხმაროთ მარინა? მე მინდა ის დოკუმენტები მიწების თაობაზე, რომელიც ჩემ ქმარს ეკუთვნოდა. გასაგებია ის დოკუმენტები, რომლის მფლობელობაში უნდა ყოფილიყო? კი ბატონო, რომლის მფლობელობაში ის მიწები უნდა ყოფილიყო. რამოდენიმე დღე მომეცით და მე მოგაგდვით ამ დოკუმენტებს. მადლობა ნიდა. არაფერს. აი ეს ხო. როგორ შეკპირდი? ხო შეკვიდი მთელ დღე შენთან გავატარებ მეთქი. ხო შეგისრულე დედიკო, ა? რომ არ შეგესრულებინა იმდენჯერ გეხვერწე რომ მაინც სიცხვილი იქნებოდა. ხო და ყოველ შაბათ კვირას მე და შენაც სულ ერთად გავატარებ. კი მისრულებ, მაგრამ იმდენი უნდა გეხვერწე რომ კარგი ეხლა ნუსაყვედურობ რა. არაფერსაც არ გაწოწუნებ. რა ვქნა ეხა როცა რაღაც საოცრებას ხო? ვერ გისრულებ. კარგი რა დედა, რა საოცრება ეს არის? გთხოვ რა რამდენიმე საათი ერთად გაგვეტარებინა. მე საათია ეს, საშულო. მთელი დღეა. მთელი დღეა შენთან ერთად დავდივარ. გისრულებ ყველაფერს. მეტი რა გავაკეთო დედიკო? და შეიძლება რომ დედა მერც დღე შულთან ერთად გაატაროს? რომელ ერთ დღეზე მელაპარაკე? ჩემი საქმეებიდან გამომდინარე, ა? არ შეიძლება რომ ცოტა ხანს საქმეები დაიწყო და მხოლოდ შვილი გახსოვდეს. დედი აი ესეთი წნარი და მშვიდი რო იყოს ეს ცხოვრება, მაშინ რაღამ მიჭირს. ჩემზე ბედნიერი ქალი არ იქნებოდა და გვერდიდან არ მოგწილდებოდი, მაგრამ რა ვქნა დედიკო? აბა ჩემი ბედნიერება მხოლოდ შენ ხარ რომ მატყუებდი? კარგი რა, კარგი რა, ეხა რატო გატყუებდი? რატო ხარ ესეთი ეგოისტი?
ვიცი რა, მე შენს მეტი შვილი არ ხა, მარტო შენ ხა? კი, მაგრამ როგორც მე ბოლოშვილი, ყველაზე მეტად მე უნდა გიყვარდეს და მე მინდა ზრდა. და ჩერდი, ნუ ხარ ეგოისტი, დედიკო. ვიცი შენ ძალიან მესაკუთრე გამختار ხარ ამ ბოლო დროს, ხო იცი? მესაკუთრე სულაც არა, მე მინდა რომ ზედმეტი ყურადღება დამითმო მე. კარგი, ეხლა აი და ზედმეტი ისინი საყვედური. წამოდი ახლა მე და შენ ერთი მაგრად ვიშოპინგო წამოდი. აი რა გინდა გიყიდო მითხრა. ყველა ფერს გიყიდი. ა? შესაფერის მომენტს ვეცეთ რა. გადიკეთ. შეიძლება მივუდგე არ ვიცი, ესე დათრგონული ესე არ. ძალიან ძიმე დროშია, ძალიან. მტერს არ უსურვებო რომ მიტყვიან ესე თხოვარებაში. გასაგებია. წარმომიდგენია როგორ იქნება. და ამიტომ ცოტა დრო მინდა. დრო მინდა ესე შესაფერის მომენტი რომ ლაღად და თამამად დაბადო პარა. რაღაცა ფუტროს და როგორ? ხო რა. იქნებ. თქვენი ასტრით რამდენი ხანი დასჭირდება ამისთვის? რა გითხრა, რა გითხრა ზულფასო, ნინა წარმოდგენაც არ მაქვს, რა გითხრა. უნავადროთ. იქნებ ოჯახის ადვოკატს დაველაპარაკოთ რა სიტყვით. მე ოჯახს თავზე ვერ გადავახდები, ვიცი ჩემი მეგობარია და ასე შემდეგ, ამიტომ ვადროთ. იცი რა, მე მეშინია ჩვენ დროში არ დავიწყეთ ბატონო კოლეს. მესმის დრო ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ყველა დოკუმენტი მაქვს წესრიგში. ერთადერთი ეს დოკუმენტი არ არის. ვადრო და ვაბარდება ყველაფერი, რაც უნდა ვიყოს. ცოტა ვადრო. მე მიხედა. ამ საქმეს. გასაგებია. ყველაფერი გასაგებია. ნიკოლოს მაშინ დროებით. კაი, შემოდოთ, დროებით. რა ქნა გამოჩნდა ვინმე? არა. არც ახალგაცი, არც ნიკოლოზი? დაგძალვის მერე არ გამოჩენილა. ეას ფიქრობ, ისე ჯობია რომ ამ ქალის თვალთვალზეც გადავიდეთ. მაშინ სხვა ჯგუფი უნდა გამოყვეთ მაგისტრს. მალადეც. აბა რა, თქვენ აქ იქნებით და ერთი ჯგუფი გაყვება იმ ქალს. და იქ რა ხდება ნიკოლოზის და მერობის სახლთან? არაფერი. ჩვეულებრივად მიდის დასაძინებლად, გამოდის თილით. სახში არის ხო მოსასმენი? ყველა ოთახში კამერები და მოსასმენები. და შედეგი არ გამოიღო? საქმეზე სახში საერთოდ ლაპარაკობს. შაქარი წამოიღეს, ეთი არის. მანქანაში ან ოფისში? ყველაფერს ვაკონტროლებთ, მაგრამ არაფერი. მხოლოდ ოფისში და სახში დადის? კი. დიდი ოფისის საწყობში თუ ჩაბრძანდება ეხა თორე. მეტი არც. და საწყობში რა უნდა ხელახაც? თავის თვალით აკონტროლებს ყველას და ყველაფერს. ხო იცი რა ნაბოზარი კაციც არის. და მაგსაწყობს არ ვაკონტროლებთ? აი ხა კიდე რა შენი ჭირი, მე საწყობები, საკუჭნაოები და უნიტაზები მაკონტროლებინე მაგათ. არა, რა უნდა მოხდეს იმ საწყობში ეგეთი? ჰო, პრინციპში ეგეც მართალია. და თუ რამე მოსახდენია, მოხდება ოფისში, სახში, მანქანაში, დისტრაქში და კიდე არ ვიცი სად. სად შეხვდება ეხა ამ საქმეში გარეულ ამხელა რანგის ტიპებს საკუჭნაოში და საწყობში ნამდვილად არ შეხვდება.
კაი მოკლედ წავედი და აბსოლუტურად ყველა დეტალზე კონდეს ჩემთან კონტაქტი რა. ყველაფერს უყურეთ. ყველაფერი გამაგები. აუცილებლად.